საქართველოს ეროვნული არქივის ფოტო და ფოტო ფონო საცავები განახლდა. მასალა ხელახლა აღივიცხა და გარემონტებულ ოთახებში განთავსდა. საცავებში დამონტაჟებულია სახანძრო და სავენტილაციო სისტემა. ეტაპობრივად განახლდება ეროვნული არქივის სხვა საცავებიც. Kibo, ძალიან მძიმე სიტუაცია, მძიმე მემკვიდრეობა. Თვალსაზრისით რომ გასულ საუკუნის 90-იან წლებში მოიხსენებათ იყო ara saharbelu pirobebi energetikuli krizisi da shele qualaper mama nimokmeda chves shenobazes da chves satsavets წელს გავაკეთეთ ჩვენ სრული რეაბილიტაცია, რემონტი საცავების. დაცული არის უნიკალური დოკუმენტები 19 საუკუნიდან. ამიერიდან ისინი იქნება დაცული თანამედროვე ელექტროსისტემები, თანამედროვე კონდიცირების სისტემებით აღჭურვილ რეაბილიტირებულ საცავებში.